Աճարիս տուրիզմისა და კურორტების დეპარტამენტის ორგანიზებით მინსკში აჭარის დღე გაიმართა. არაოფიციალურ მიღებაზე, რომელსაც ბელარუსული მედიის ტურისტული სააგენტოებისა და დიპლომატიური კორპუსის ასამდე წარმომადგენელი ესწრებოდა, პოპულარიზაცია გაეწია საქართველოს არამატერიალურ კულტურას, სამზარეულოს და ღვინოს. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ადგილზე დაეგემოვნებინათ ტრადიციული ქართული კერძები და გაცნობოდნენ ქართულ ფოლკლორულ სიმღერებსა და ცეკვებს. განსაკუთრებული მოწონება აჭარული ხაჭაპურისა და ცეკვა მთიულურის მასტერ კლასებმა დაიმსახურეს. ქართული ფოლკლორი მინსკში ხელვაჩაურის ფოლკლორულ გუნდმა 10 წელი წარადგინა. მინსკის გარდა აჭარის დღეებს აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი ვარშავასა და ასტანაში გამართავს. ქართული სამზარეულოთი და ფოლკლორით მოვიხიბლე, ყველაფერი საუკეთესო იყო. ძალიან ბევრი სითბო და სიყვარული მივიღეთ. მსოფლიოში ძალიან იშვიათია ერი, რომელიც თავის არამატერიალურ კულტურას ასეთი სიფაქიზით ეპყრობა. საქართველოს შესახებ ბევრი რამ ვიცი. წლების წინ თბილისში ვიყავი და ქართველების სტუმართმოყვარეობით აღფრთოვანებული ვარ. საკუთარ თავს არ მივცემ უფლებას, რომ ამ ზაფხულში ზღვისპირა ქალაქს არ ვეწვიო. ბევრი ბელარუსელი მოქალაქე ფიქრობს ჩემს მსგავსად. ასე რომ ზაფხულში ბათუმში უცხოელ ტურისტებს შორის ჩემი ბევრი თანამემამულეც იქნება. ჩვენი მთავარი მიზანი იმ ემოციების ჩამოტანა სამიზნე ბაზარზე შესრულდა. ეს ემოციები ძირითადად მოიხსენებათ გადის ჩვენ არამატერიალურ კულტურაზე, როგორც არის ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი სამზარეულო, ჩვენი ღვინო. ეს ყველაფერი გაერთიანებული სტუმრობას მიწვევით, სწორად იყო წარმოჩენილი. ამან ითამაშა დიდი როლი, ყველა მონაწილე ამ ღონისძიებაზე იყო, ესე ვთქვათ, კმაყოფილი.